პრემიერ-მინისტრი ფოთში ვანო მერაბიშვილი ფოთის ცენტრალურ საავადმყოფოში მივიდა და საავადმყოფოს დირექტორს შეხვდა. მთავრობის ხელმძღვანელი დაინტერესდა, რამდენ საწოლზეა გათვლილი საავადმყოფო, რამდენი პაციენტი ხავთ ამ ეტაპზე, აქვს თუ არა კლინიკას საკმარისი სამედიცინო აპარატურა და ტარდება თუ არა ოპერაციები. კლინიკის ხელმძღვანელის განმარტებით საავადმყოფოში ახლა 170 საწოლეა საჭიროების შემთხვევაში კი დამატებითი საწოლების განთავსება შეიძლება. პრემიერ-მინისტრმა მოგვიანებით პალატები დაათვალიერა და ოფთალმოლოგიური გამოკვლევა ჩაიტარა. ჩვენ გვიდა რომ ყოველწლიურად 20-30 40% მეტი იდებოდეს ჯანდაცვაში, იმიტომ რომ ჯანმრთელობა ჩვენი მოქალაქეებს არის ძალიან მნიშვნელოვანი. საავადმყოფო გახსნილია 1 მაისიდან, ფუნქციონირებს სრული დაატვირთვით, აღჭურული ახალი თანამედროვე აპარატურით, მზად არის მედპერსონალი აბსოლუტურად მოემსახუროს ყველა პაციენტს.